თქვენ უყურებთ მეცხრე არხის სპეც გამოშვებას. დღეს მე ნათია ლაზაშვილი და გოგი ახალკაცი ჩვენ სტუმრებთან ერთად შევაფასებთ მეცხრე არხის ირგვლივ შექმნილ სიტუაციას. ორ საათში კომუნიკაციების ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებით სტერეო პლუსმა მეცხრე არხს საეთერო სიხშირე უნდა გაუთიშოს. წინააღმდეგ შემთხვევაში სტერეო პლუსის სიგნალს მთლიანად გათიშავს ანძის მმართველი კომპანია ალფაკომი. გადაწყვეტილება წუხელმა რეგულირებელმა 5 საათიანი ხსნის შემდეგ მიიღო. ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ რამდენიმე წუთში მეცხრე არხის გენერალური დირექტორ კახა ბექაურის და სტერეო პლუსის მფლობელის დავით ძირფიმიანის პრესკონფერენციას. მანამდე კი კიდევ ერთხელ იმ სხდომის შესახებ, რომელიც გუშინ გვიანღამით დასრულდა კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში. უნდა შეისწავლოს სტანდარტი შესაბამისად მომხმარებლების აბსოლუტური რაოდენობა ამ სიგნალს ვეღარ მიიღებს, თუ შეიცვალა ეს დაშორება ვიდეო და გამოსახულებას ვიდეოს და ხმას შორის. ანუ ტექნოლოგიურად შესაძლებელია 13 ლიცენზიის ფარგლებში სტერეო პლუსმა გაწიოს ის მომსახურება, რასაც ქვია რადიოხაზებით მომსახურება, ოღონ უნდა განახორციელოს ეს მომსახურება იმ სტანდარტითა და იმ ტექნოლოგიებით, რომ ის არ გადაზარდოს მაუწყებლობის ტრანზიტში, ანუ თავისუფლად მიღებადი არ გახადოს ბოლო მომხმარებლისათვის. სწორად გავიგე თქვენი პასუხი. ანუ თქვენ შეგიძლიათ თამაში ჩავეციო? კი ბატონო. ბატონო ნოდა ნებისმიერი სტანდარტი, რომელიც არ უნდა ჯერ ერთი სტანდარტის ცვლილებას მემჭირდება დამატებითი სუბსიდიები და დრო. ეს ორჯერ ორი ოთხია, ხო? მეორე, მე რაც არ უნდა გავაკეთო, გნებავთ DVB-T, გნებავთ DVB-C, გნებავთ გისვათ შეკითხვას. სატელევიზიო პარკი, რომელიც დღეისათვის გამოდის უკვე და შემოდის. შეძლებს თუ არა მიიღოს ეს სიგნალი, ბატონო ნოდა? რა ფორმატში? თქვა DVB-C-ში. ანუ ციფრულ ფორმატში. ხო. Ну, შესაბამისად, თუ სატელევიზიო მიღები აღჭურვილია ამ ტექნოლოგიით, მიიღებს. მინიმალურად. არა, მეტი აღარ მინდოდა არაფერი. ეს შეკითხვა. ესე იგი, ნებისმიერ შემთხვევაში მომხმარებლის ტელევიზორი, თუ კი ადაპტირებულია ამ სიგნალზე, ის მაინც მიიღებს. სხვა საკითხია, ბევრია თუ ცოტა, მაგრამ ეხლა ისევ დაუბრუნდები ამას. რატომ ხდება ტელევიზიის სიგნალის მიერ, იმიტომ რომ ხოლმე ტელევიზორში უნდა ისმოდეს ის და ტელევიზორში უნდა ხედავდე, რადიო მიმღებით დაჭერა. ეს უბრალოდ გამთხოვა, ხო? ხო ესეა, მეორე არხზე ლაპარაკებით და იმას, რასაც ებრძვით, აღმოფხვრადი არ არის, თქვენ უნდა მიკარნახოთ როგორ გავაკეთო და გეთანხდებით რომ გავაკეთო. რა გითხრათ მეტი, კაცო? 13 ლიცენზიით გათვალისწინებული სიჩქარეების გამოყენება არ უნდა მოახდინოთ არ ვახის ტრანზიტის ასე. გასაგებად ჩამოაყალიბე მე მგონი რაც უნდა გააკეთოთ და აღნიშნული კვედების განსახორციელებლად ანუდა ტექნიკური საკითხია რამდენი ხანია საჭირო რომ აი ეს კვედობა აკეთოს. საეთერო მასიური ყველასათვის ხელმისაწვდომი საყოფაცხოვრებო მიიღები აპარატურით რომ არ ხდებოდეს საეთერო გავრცელება იმ მაუწყებლისა რომელსაც არ აქვს საეთერო მაუწყებლობის ლიცენზია. ტექნიკურად ეს ნიშნავს იმას, რომ ეს სამაუწყებლო გადამცემი, ეს გადამცემა გაითიშოს. რა უნდა გაითიშოს? გასაგებია, სწორედ აღნიშნოთ. ხო, ეს არის საუთ ლიცენზიის არის ერთადერთი ლიცენზიის არამედ ლიცენზია. აბა თუ გადამცემი უნდა გამიგრძელო, რა გათქმა ეს ლიცენზია ვერ გამოიცემა. პირველი პუნქტი მიეცეს გათხრილება შეფესეს სტერეო პლუს ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონის 19-ე მუხლის მეორე პუნქტის ბ-ქვე პუნქტისა და რადიოსიხშირული სპექტრის სარგებლობის 13 ლიცენზიის სალიცენზიო პირობების დარღვევის გამო. ფინალის მომხრე რომ ამ რედაქციით ჩამოყალიბდეს გარკვეულ პირველი პუნქტი. არა ვარ წინაშე, მაგრამ მე ვარ მეორე მუხლის წინაშე. ანუ პირველ წინადადებასთან დაკავშირებით? ხო, მიეცეს გაფრთხილება. ანუ პირველი პუნქტი მიღებულია. შემდეგი პუნქტი დაეკისროს ჯარიმა შეფასეს სტერეო პლუს 5000 ლარის ოდენობით საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდაღოთა კოდექსის 154 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული სამართალდაღოების ჩადენისათვის. ეს არის სიხშირული დიაპაზონიდან გასვლის თაობაზე. ინ არის მომხრე აღარისულ პუნქტთან დაკავშირებით. ანუ იაპი. ყველა წინააღმდეგი, ანუ ხმათაობრალობით ეს გადაწყვეტილებაც მიღებულია. რაშო? უზრუნველ ყოს შეფასეს სტერეო პლუსმა წინამდებარე გადაწყვეტილების მეორე პუნქტით გათვალისწინებული სახდელის გადახდა წინამდებარე გადაწყვეტილების ჩაპარებიდან 30 დღის ვადაში საქართველოს ცენტრალურ სახელმწიფო ბუჯეტში
და მითითებულია საბანკო რეквиზიტები. საუბარია 5000 ლარიან ჯარიმაზე. აღარაა თქვენ ნებრივი ამას. ხმას არადგენთ. გადაწყვეტილება მიღებულია. უზრუნველყოს შეფასეს წერილი პლუსმა. ჯარიმის გადახდის დამადასტურებელი საბუთის და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ მეცხრე არხის გენერალური დირექტორის კახა ბექაურის და სტერეო პლუსის მფლობელის დავით ზირფინიანის პრესკონფერენციას. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ბატონო. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. გუშინ 5 საათზე დანიშნული იყო მარეგულირებელი კომისიის ხდომა. გაგრძელდა 4 საათის განმავლობაში და სიხშირების მარეგულირებელმა კომისიამ მიიღო უპრეცედენტოდ გადაწყვეტილება. საქმე ეხება მეცხრე არხის სიგნალის გადაცემის გათიშვას სტერეო პლუსის სიხშირული სპექტრის გამოყენებით. პრეცედენტო გადაწყვეტილება ჩვენ ჩავიწერეთ ეს სხდომა მთლიანად. ჩვენ ეთერში ეს გუშინ მთელი ღამის განმავლობაში გადიოდა, ის გადის დღესაც და გავა ეს ინფორმაცია დღესაც. ეს გახდათ ანეკდოტი, რაც იქ ხდებოდა. აბსოლუტურად კანონის ფარგლებში ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული მეცხრე არხს სტერეო პლუსთან, რაც გულისხმობს სტერეო პლუსის ფლობელობაში არსებული ლიცენზიის თანახმად სიხშირული სპექტრის გამოყენებას მეცხრე არხის მიერ, აბსოლუტურად კანონის ჩარჩოში იყო. ეს სხდომაზეც არ იქნა დამალული. მათმა ტექნიკურმა ექსპერტებმა დაადასტურეს, ასევე იურისტებმაც, რომ ხელშეკრულება აბსოლუტურად არის კანონიერად გაფორმებული, რომ სტერეო პლუს შეეძლო მეცხრე არხთან ასეთი ტიპის ხელშეკრულების გაფორმება. ეს მათ ნათქვამებში ჩანს, იმიტომ რომ მეცხრე არხი არის B ლიცენზიის მქონე, ანუ მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელეკომპანია და სტერეო პლუს ასეთი კონტრაქტის დადება მეცხრე არხთან შეეძლო. ეს იცით ყველამ, რომ ეს არის სიტყვის თავისუფლების საქართველოსში კიდევ ერთი უხეში შეზღუდვა. ჩვენ არაერთი ფაქტის მომსწრე ვართ უკვე 2003 წლიდან ასეთი მოვლენების. იცით, ბევრი ტელეკომპანია დაიხურა, თითქმის ყველა ტელეკომპანიას, ყოველ შემთხვევაში ფედერალურ მაუწყებლებს ფლობელები გამოეცვალათ, ვინც დარჩა, დანარჩენები დაიხურა. და ყველას გვახსოვს იმედის ფაქტი და არაერთი ასეთი ფაქტი. მხოლოდ ბოლო პერიოდის ფაქტებზე შევჩერდები, რაც მაესტროს რა პრობლემები ჰქონდათ, გახსოვთ სიხშირეების ჯერ მოდიფიკაციაზე, შემდგომ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები, როდესაც სატელიტზე მაუწყებლობა შეუწყვიტეს და შევარდნა. ბოლო პერიოდის მეცხრე არხთან დაკავშირებული ფაქტები გახსოვთ ყველას. ჩვენ 7 ჯერ დაგვიწვეს სამაუწყებლო ტექნიკა, რომლის იმპორტსაც ვახორციელებდით. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ გაგვაჩნია საკაბელო მაუწყებლობის უფლება, არც ერთმა ხასს უსვავ, არც დედაქალაქის, არც რეგიონალურმა თავის პაკეტში არ ჩართო მეცხრე არხი, გარდა გლობალ TV-სა. სამწუხაროდ ჩვენ ტექნიკური ხარვეზი გვაქვს და იმედი მაქვს, რომ რამდენიმე წუთში გამოსწორდება ეს ხარვეზი და გავაგრძელებთ პირდაპირ ტრანსლირებას პრესკონფერენციიდან, რომელსაც კახა ბექაური და დავით ზირფინიანი ატარებენ. მე მაცნობებენ, რომ ეხა შეგვიძლია დაუბრუნდეთ უკვე პირდაპირ ეთერში პრესკონფერენციას. გავრცელებისას, დამონტაჟებისას რეგიონის მასშტაბით. უპრეცედენტო შემთხვევები იყო ასეთი, აშინებდნენ მოსახლეობას, რომ უარია თქვათ თევზების მიღებაზე სხვადასხვა მეთოდებით. დაყენებულ თევზებს ახსნევინებდნენ მეორე დღისით.
გახსოვთ ასევე რომ Global TV-ს რაცამს მეცხრე არხი ჩართო თავის პაკეტში ყველა ფედერალურმა არხმა და არა მარტო ფედერალურმა არხებმა ხელისუფლებისგან კონტროლებადმა ყველა არხმა უარი განაცხადა Global TV-ს პაკეტით მაუწყებლობაზე და უამრავი ასეთი ფაქტი იყო ამ ბოლო პერიოდში. ეს იყო უპრეცედენტო ფაქტი, ეხა რაც მოხდა, ჩვენ ფაქტობრივად ჩვენი სიგნალის გადაცემისთვის ვიყენებდით კონტრაქტი გავაფორმეთ Stereo Plus-თან F13 ლიცენზიას, რომელიც აბსოლუტურად კანონიერად აქვს დღეს მფლობელობაში Stereo Plus და აბსოლუტურად კანონიერად გვექნება თუ არა რამ ტექნიკური ხარვეზი გვაქვს მაგრამ გვექნება გასაგებია მაგრამ გვექნება თუ არა ვიწევდა Stereo Plus მაგრამ გუშინ თქვენს რომ ამ მომსახურების გაწევა არ შეიძლება გზაც არ თქვენს საერთოდ აბა რა შეიძლება და ბოლოს გადაწყვეტილებამდე როცა მივიდნენ თქვენს რომ ერთადერთი რაც შეიძლება ეს არის უნდა გამორთოთ გადამცემი. და გადაწყვეტილებით დაევალა Stereo Plus, რომ მან უნდა აღასრულოს დღეს 2 საათამდე ეს თვითონ, თუ ის თავად არ აღასრულებს, Alpha Coms, რომელიც მართავს ანძას, დაევალა ამ გადაწყვეტილებით, რომ გამორთოს Stereo Plus-ის გადამცემი, რომლითაც გადაიცემა მეცხრე არხის სიგნალი. ეს არის მოკლედ რის თქმაც მე მინდოდა და ბატონ დავითს ალბათ დაამატებს კიდევ და შემდგომ უკვე დავასრულებთ ყველა კითხვას რაც გაგაჩნიათ უპასუხოთ. ბატონებო თქვენ არაერთხელ მიიღეთ ინფორმაცია რაც მოხდა ჩემს ირგვლივ მე ძალიან მოწოდეთ კეთებით. რეალურად ჩემს მიერ თანამშრომლობის დაწყებისთანავე მეცხრე არხთან ჩემი კომპანიას თავს დააწყდა უბედურებათა თელი კასკადი. ეს არის, ეს იყო შემოვარდნები, დარბევები, ძარცვა, ყაჩაღობა, ყველაფერი. აი, რაც შეიძლება მედიას გაუკეთოს, ცუდი. ვინმე? აი, ყველაფერი ერთად. საქმე მართლა მძიმე შემთხვევასთან აგვაქვს, იმიტომ რომ გუში აბსოლუტურად არაკომპეტენტურმა კომისია. რატო არა კომპეტენტური? აი თქვენ თვითონ წარმოვიდგინეთ, არც ერთი წევრი საქართველოს კომუნიკაციების კომისიაში არ არის კომუნიკაციების სპეციალისტი. ეს თვითონ ნონსენსია. მე მოვითხო და სამართლიანადაც სასწრაფოდ მოხდეს მათი ატესტაცია. სასწრაფოდ იგივე ფედერალური კომისიის მიერ, თქვათ, ამერიკის შეერთებულ შტატებს ვთხოვოთ, ან ნებისმიერ ევროპულ ქვეყანას. იმიტომ რომ აბსოლუტური უცოდინრობის ფაზაში არიან. რაში მდგომარეობს? 2006 წლიდან მე ვფლობ 71 მეგაჰერცში. რაც ტელევიზიის ისტორია არსებობს, განა საქართველოში, სოფლიოს ზურგზე, იმ დროიდან ეს სიხშირე მიღებადია სატელევიზიო არხისთვის, ანუ ტელევიზორებისთვის. მიუხედავად იმ ფორმატისა, რა ფორმატითაც არ უნდა გადავცე. და ეს განმავლობაში. ჩემი არქივით არაერთხელ მომხდარა ხელშეკრულების დადება აბსოლუტურად მსგავს მომსახურებაზე სხვადასხვა კომპანიებთან. მზესთან, პირველ სტერეოსთან, მაესტროსთან, გახსოვთ მე თანამშრომლობდი მაესტროსთან ერთი პერიოდი. აჭარის ტელევიზიასთან. და ეხლა ბოლოს მეცხრე არხთან. აი ეხლა ბოლოს წევრები მოხდნენ. აღმოაჩინეს უკაცრავად, რომ 71 მეგაჰერცი მიღებადია ტელევიზორებისთვის, რომლებიც თქვენ გაგაჩნიათ. აი აბსოლუტური ნო და მოითხოვეს რა, რომ ეს არ იყოს მიღებადი. ანუ აბსოლუტურად, ესე იგი, რა უნდა გავაკეთოთ? ან უნდა შეიცვალოს მსოფლიოში ყველა სატელევიზიო პარკი, ან უნდა შეიცვალოს, ხშირად ვამბობ, მაპატიეთ, მაგრამ შუნა შეიცვალოს ფუნდამენტალური საბუნებისმეტყველო კანონები. ვინმე ბრძალ ვიც ჩვენ ამის გაკეთება? ესე იგი, პრაქტიკულად თუ ეს ესე არ იქნება,
მაშინ ისინი იტოვებენ უფლება მოსილებას დაუკითხავად გამოგთონ მაუწყებლობა. ეს არის ჩვეულებრივი ტერორი. რეალურად არაფრის მწოდნე მაუწყე ეროვნული კომისია დავადასტურე და ნახავთ თქვენ თუ ატესტაციას გაივლიან, ვერც ერთი ვერ გაივლის ატესტაციას, ამიტომ ეს სიტყვები არ არის. ას დღემდე ასრულებს მხოლოდ და მხოლოდ ერთს, პირდაპირ სატელეფონო ხაზით ამოწმებს იმ მოთხოვნებს, რასაც მათ კარნახობს ადეიშვილი. აი ეს არის თელი მათი ფუნქცია. ამ დროს ხელფას უხდი მე, თქვენ და ჩვენისთანები. და მათი პირველი ამოცანაა დაიცვა ჩვენი ინტერესები. რეალურად ის არაფერს არ აკეთებს. ვერც გააკეთებს მოცემული ცოდნის პირობებში. არ ვიცი, აი რა უნდა გითხრათ, არ ვიცი, თუ რამე შეკითხვები გაქვს მე მზადო. ალბათ უსწორ და ორივეს გისვამ თამ შეკითხვას. ანუ მეცხრეაცა და სტერეოტიპ შორის ქართულმოდი შეკონდეს, მაგრამ სტერეოტიპს ქონდა უფლება, რომ მეცხრეაცი თბილისში საერთო მაუწყებლობის დაიშვა. თელ საქართველოსეც შემქონდა უფლება. ლიცენზიაში წერია ეს. პირდაპირ თქვენ ჩვენ არ გვინდაო რომ მეცხრე არქი ვრცელდებოდესო, მორჩა და გათავდო. თვითონ აკარგამალეს. გადამცემი უნდა გამორთოთო. გადამცემი უნდა გამორთოთ ნიშნავს იმას, რომ შენ კი გაქვს ლიცენზია, მაგრამ არა გაქვს. ანუ აფრიკის ტომებში ეგეთი რამე არ ხდება. ლიცენზია მე პატრონე ვარ, არ ვარღვე ვარ. არსებული და და არგუმენტი ქონოდათ როგორ უნდა გაკეთდეს, ანუ კარგი ვთქვათ, ამბობ რომ არასწორია გაკეთებ. სწორი ხომ უნდა მითხრა როგორ ვაკეთებ, ხო? რომ ყოფილიყო ეს გზა, გადამცემის გამოვის გადაწყვეტილება ხომ არ იქნებოდა? თუ არ ღვევ რაღაცას, არსებობს სწორი გზაც. მაგრამ გადამცემის გამორთვის გადაწყვეტილებამ დაადასტურა, რომ სწორი გზა ერთადერთი იყო ის, რასაც აკეთებდა. ბატონკობა. ამიტომ გამორთეთ. დიახ, კომისიას არგუმენტი, რომ მეცხრე აქვს მხოლოდ თანამგზავრული საკაბელო რადიოსიჩურულის დაცარგებლობის ლიცენზია და არა საეთერო. დიახ. ამის თუ არა, რომ თქვენი ხელშეკრულებით გვერდისავლა ხდება აი ამ ფაქტი. არავით არის გვერდისავლა არ ხდება. მე მაქვს სატელიტური და საკაბელო მაუწყებლობის უფლება. მე ვარ მაუწყებელი. კომისიამ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩანაწერი. თქვა, რომ იურიდიულად ლიცენზირებული მაუწყებელი. იურიდიულად სტერეო პლუს თავისი სიხშირეების, რომელიც მას გააჩნია, ამის გამოყენებაზე მეცხრე არხთან, როგორც ლიცენზიათან, რომელსაც საკაბელო და სატელიტური მაუწყებლობის უფლება აქვს, კონტრაქტის გაფორმება შეეძლო და იმ მომსახურების გაწევა რისი ლიცენზიებიც აქვს. ეს დაადასტურა, ეს არსებობს, ეს ჩანაწერი. კანონმდებლობით მაქვს უფლება საქართველოში ლიცენზირებული სახურო ერთი და იგივე პირობებით. მე არ შემიძლია მოემსახურო არალიცენზიანს. ეს კომპანია ლიცენზირებულია როგორც არჩენი. ამიტომ მე როგორც ამას უარი უთხრა და იმას ხოვა და ასე შემდეგ. თუ მე რესურსი მაქვს 5000 ლარიან ჩარიმაზე. აბოიერდი თქვენ ნოდები ამას ხმას არაძლებთ. გადაწყვეტილება მიღებულია. უზრუნველყოს შეფესეს სტერეო პლუსმა ჯარიმის გადახდის დამადასტურებელი საბუთის კომისიაში წარმოდგენა გადახდიდან სამი სამუშაო დღის ვადაში. ეს თამდები პუნქტია იმ პირველი პუნქტისა. შეფესეს სტერეო დაუყოვნებლივ შეწყვიტოს რადიოსიხშირული სპექტრით სარგებლობის ნომერი F13 ლიცენზიით გათვალისწინებული რადიოსიხშირული. ტექნიკური პრობლემების გამო ჩვენი სიგნალი სამწუხაროდ წყდება ხომერისთვისას ბოდიშს მოგიხდით, ჩვენ ვცდილობთ გამოვასწოროთ ეს სიგნალი, მანამდე კი ერთ განცხადებას გაგასწრებთ. ალფა კომის სტერეო პლუსის სიგნალს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის შესაბამისი წერილობითი მიმართვის შემდეგ გაუთიშას, თუმცა კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ვასილ კავაძემ განაცხადა, რომ ეს მას შემდეგ მოხდება, რაც დავით ზილფიმიანს კომისიის მიერ გადაწყვეტილების მისაღებად ვადა ამოეწურება. ამასთან ვასილ კავაძე
ზე გამოეხმარა გამოეხმაურა სტერეო პლუსის დამფუძნებლის დავით ზილფიმიანის განცხადებას, რომლის მიხედვითაც კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილების აღსრულება შეუძლებელია, რადგან საეთერო მაუწყებლობა მეცხრე არხს უნებლიეთ მიეწოდება, ისევე როგორც ეს სხვა ტელევიზიების შემთხვევაში. კავაძის თქმით, ზილფიმიანს შეუძლია მეცხრე არხის საეთერო სიხშირე გათიშოს. Мас შეუძლია საკუთარი ნებასურულით მივიდეს და სტერეო პლუსის აპარატურა გათიშოს თუ 14 საათამდე არ გათიშავს, მარეგულირებელი კომისია სხვა ზომებს მიმართავს და ჩვენ მათ გადაწყვეტილებას აღვასრულებთ, აცხადებს ვასილ კავაძე. ჩვენ კვლავ უბრუნდებით პრესკონფერენციას, რომელსაც კახა ბექაური და დავით ზილფიმიანი ატარებენ. Ара, იცით რა ეხლა საკუთარ შვილს. მშობელი საკუთარ შვილს თავისი ხელით ვერ მოკლავს და ხელსაც შეუშლის, რომ სხვამ დააზიანოს. ხომ ართალია? მე ამას არ გავაკეთებ. ვნახოთ, ვის სინდისზე იქნება ეს ქმედება, რომელიც დღეს აფრიკულ ტომებშიც აღარ ხდება. ვნახოთ, ვინ გამორთავს გადამცემს. მეც მაინტერესებს. А, корректирების პირობა მე მივეცი, ანუ დიაპაზონიდან, რა თქმა უნდა, ლიცენზიის იმიდან არ უნდა გავიდეს არავინ. რაღაცა მცირე დარღვევა აღმოაჩინეს, მაგრამ ეს არის სუფთა ტექნიკური ამბავი. მე მათ პირობა მივეცი, რომ დღეს 2 საათამდე ეს საკითხი აღმოიფხვრება. აღმოიფხვრება მე და 2 საათზე საქმე რა შეიძლება? აი ეს ტექნიკური გადაცდომაც, რომელიც არის, ანუ სხვა საკითხი იყო. ეს მათ თქვეს იქ მოიტანეს ამის მასალა, რომ ეს ესეა. ჩვენ, ანუ პირველ სტერეო პლუს არ ქონდა იმის საშუალება, რომ გადაემოწმებინა ეს სწორია თუ არა. იმიტომ ეს ვერც დავადასტურეთ და ვერც უარყავით იქ. მაგრამ ახლა გაზომები მიდის და ეს მდგომარეობს იმაში, რომ სტერეო პლუს 6 მეგაგერცის ზოლით შეუძლია მაუწყებლობა, ანუ 71 მეგაჰერციდან პლუს 3 და მინუს 3. და თქვეს, რომ ქვედა, ანუ მხარეზე პრობლემა არ არის, მაგრამ ზემოთას ღვარზე არა ვიდეო სიგნალის, არამედ ხმის სიგნალის გადაცდომა იყო 1.2 მეგაჰერცის. ხო, ანუ ეს იყო მიზეზი, ოფიციალური მიზეზი საქმის წარმოებისა, ხო საჭიროა, რომ რამე დაიწყო. გესმით? იმიტომ რომ მომჩივანი მე არ ამყავს, კომისია როგორ იწყებს, როგორ აღწევს საქმეს? ან უნდა ყავდეს მომჩივანი, ან უნდა დადასტურდეს, რომ სალიცენზიო პარამეტრები არ სრულდება. ამიტომ რო დაეწყო ეს საქმე, მათ მითხრეს, რომ შენ გაქვსო გადაცდომა სიხშირეზე, რასაც ვამოწმებ და პირობა მივეცი, რომ თუ ეს ასეა, 2 საათზე ეს აღარ იქნება. მე რა ვნახოთ კიდე რა გამოჩნდა. იმიტომ რომ ამას არ არა, ეს სხვა რამ, ეს ჯერეთი და ამას არც არანაირი სანქცირება არ მოყვება. ანუ თუ არსებობს და ამოწმებს ასეთი შემთხვევა. ასობით შემთხვევა ხან აგერ რუსთავიორს რიც გვეტყვის აქ, პირველ არხს მოსულია, იმერს მოსულია, ყველას მოსულია ეს, რომ რაღაცა ხარვეზი ტექნიკური ხან ხმაზე ან ვიდეოზე რაღაცა არსებობს. ეს არაფერი არ არის. მაგრამ სწორდება და მორჩა. მაგრამ ეს საკითხი რო საერთოდ მნიშვნელოვანი არისო, საერთოდ, ანუ მხოლოდ საფუძველი იყო საქმეთა წარმოების დაწყების, რაც დათომთქვა, ამას ადასტურებს ის მეორე გადაწყვეტილება. ეს ორი გადაწყვეტილება არის ერთად. გადაცემი გამოთეთ 2 საათზე და მეორე დასრულდება. სამწუხაროდ კვლავ გაბუშტა სიგნალი, ჩვენ ვეცდებით ჩავრთოთ ისევ პირდაპირ ეთერში პრესკონფერენცია. მანამდე კომისიის ხდომის შემდეგ გაკეთებული განცხადებები გამარეგულირებელი კომისია განმარტავს თავის პოზიციას. ორი დარღვევა დაუფიქსირდა. პირველი, რადიო სიხშირეების უკანონო გამოყენება, რისთვისაც მას დაეკისრა 5000 ლარიანი ჯარიმა ადმინისტრაციულ სამართლო დარღვევათა კოდექსის შესაბამისად. და გარდა ამისა, მას მიეცა გაფრთხილება ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონისა და სალიცენზიო პირობების დარღვევის გამო. ანუ უნდა გამორთოს მაუწყებლობა თუ ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად მას ევალება სალიცენზიო პირობების შესრულება და მისი კუთვნილი F13 ლიცენზიის ფარგლებში მოქმედება. შესაბამისად მან უნდა იმოქმედოს ამ ლიცენზიის ფარგლებში, მან უნდა გამოიყენოს ამ ლიცენზიით გათვალისწინებული სიხშირეები იმ საქმიანობისათვის, რისთვისაც ეს ლიცენზია მას გააჩნია და არა საეთერო გავრცელებისათვის სამაუწყებლო არხის, რომელსაც არ აქვს საეთერო მაუწყებლობის ლიცენზია და წარმოადგენს თანამგზავრულ მაუწყებლობას. ესეთი გადაწყვეტილების მიღება რეალურად მომთხოვეს, რომ ტექნიკურ პარამეტრებზე მე თვითონ ვთქარი, თუ რამე დარღვევაა და გავდივარ მეთქი, ამას ხვალე 2 საათამდე არ მოფრვი მეთქი, მაგრამ მათ 2 საათამდე ვადა განა ამის მომცეს. მე თუ ხვალ 2 საათამდე
ვერ შევძლებ გავაკეთო ის, რასაც მსოფლიოში არ არსებობს ესეთი ადამიანი, რომ ეს გააკეთოს. ანუ შევცვალო ფიზიკის კანონი. რომ სიხშირე 71 მეგაჰერცის მიღება ვერ შეძლოს მესამე პირმა ეს ჩაწერეს. რას ნიშნავს მიღება? მე ამ ტალღას ვერ ვაკონტროლებ, ეს ვერ გააკონტროლებ, ეს ფიზიკის კანონია. მე როგორ უნდა შევცვალო ფიზიკის კანონი, ხალხო? 2 საათამდე. ანუ ავტომატურად მოხდება გათიშვა. გადავდივართ პრესკონფერენციაზე, ჩვენ კვლავ შეგვიძლია ჩავრთოთ პირდაპირ ეთერში, პრესკონფერენცია უკვე მიიღო სიგნალი. დაგვარბიეს, გათიშეს მაუწყებლობა, ხო გახსოვთ ყველას? მიუმართე მარეგულირებელს. სამი კვირა გავიდა და მხოლოდ გუშინ მომწერეს პასუხი. და პასუხი რა მომწერეს, არ გაინტერესებს? ჩვენს მიერო შესწავლილი იქნა ეს ფაქტებიო და არაფერ მაგისტანას ადგილი არ ქონიაო. არავითარი გამორთვა და არავითარი შეშლაო არ ყოფილიო პირველი სტერეოსის სტერეოპლიუსის. გესმით რაზეა ლაპარაკი? ეს აინო არ არის ეს კრიმინალური? ჯარიმა და დაკისრეს 5000 ლარას ოდენობის ამ ფრის გადაჭარბების გამო. ფერამდე უკანონო ჯარიმა. ამერებს ისე. აბსოლუტურად უკანონოა და ამას გავასაჩივრებ. აყველაფერს, ყველა მათ ნაბიჯს გავასაჩივრებ. პირველ ინსტანციაშიც, მეორე ინსტანციაშიც აუცილებლად გავიტან სტრასბურგში, ჩვენ აუცილებლად, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ სიმართლე მარიზე იმოს. მაინც ესე მოხდება. უბრალოდ თავის შვილებს, თქვათ ახლობლებს, თვალს როგორ უსწორებენ, როცა ესეთ ნაბიჯებს დგავენ. მე არ ვიცი, რაგი გასწორდა ინფორმაცია და თქვენ სადაც იქნება ზღარიშვილის კონფლიქტის შესახებ, რომელსაც ვარ სიტყვაში შევაწყობთ ბოლოს. რადგან ისე ვერ აღვიქენთ, რომ 27 მაისის მოქმედები როგორც მას უწოდა. პირველი ნაწილი სისულელი აბსოლუტური, რაც შეეხება მეორე ნაწილს 27 მაისის მოვლენები როგორ გააშუქა მეცხრე ახმა, ამას ადასტურებ მეცხრე ახის მაუწყებლობა ინტერნეტში, ინტერნეტ პლატფორმაზე. ჩვენ იცით რომ გარდა Global TV-სა და სატელიტისა ინტერნეტ პლატფორმითაც მოაუწყებლოთ და იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც ეს აქცია მიმდინარეობდა, იმ დღეს ჩვენ ყავდა 6 ჯერ მეტი მაყურებელი პირდაპირ ეთერზე და მთელი დღის განმავლობაში ყველა ტელეკომპანიას შორის, უახლოეს მდევარს შორის, რომელიც იყო და იცით თქვენ რომ ყველა ქართულ ტელეკომპანიას ინტერნეტ პლატფორმაც აქვს და მოაუწყებლობს. ამ დღეს მეორე ადგილზე მყოფი ტელეკომპანია ის იყო 6 ჯერ აჭარბებდა მეცხრე არხის მაყურებელი მეორე ადგილზე ყოფ ტელეკომპანიას. თავდაპირველად ასევე ინფორმაცია რომ თამარ ხაბერს რაღაცა კაშეტოს გერმავენ თანამდებობიდან. ვინ გასწვით ამ ინფორმაციას? ალბათ ვანო მერაბიშვილის მედია საშუალო. არა, აბსოლუტური სისულელეა. ასევე ინიშნა ახალი პროდიუსერები როგორც საინფორმაციო საშუალებები აქცევდნენ ეს დასამალი არ არის, როდესაც ისინი დაინიშნებიან, ოფიციალურად გაფორმდებიან, ყველა ინფორმაცია საჯაროა. ჩვენ საერთოდ ყველა ვაკანსიაზე, რომელიც მეცხრე არხზეა, ყველა ვაკანსიაზე ვაცხადებთ საჯარო კონკურს. ეს იდება ჯობჯეზე, ამას დებს მედია ჯიც, ეს იდება HR-ზე, ანუ საჯარო ვაცხადებთ ყველა ვაკანსიაზე. ამისათ თავისი პროცედურები აქვს ამ ვაკანსიაზე, ანუ ვაკანტური თანამდებობის დაკავებას. არა, საინფორმაციო სამსახურის არა. პროდიუსერი, ანუ არსებობს საპროდიუსერო ჯგუფი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს საინფორმაციო არხია. სამწუხაროდ სიგნალი ისევ გაფუჭდა, რას ფიქრობს ხალხი მეცხრე არხის ირგვლივ შექმნილ სიტუაციაზე. უნდა თუ არა მათ მეცხრე არხის ყურება და არის თუ არა მათთვის ჩვენ ინფორმაცია. საინტერესო, ჩვენ კორესპონდენტებმა თბილისის ქუჩებში დღეს ჩაწერეს ეს კომენტარები. ხელფლი რომ დუკი არის სიტყვის თავისუფლება ქვეყანაში, მაშინ არ შეიძლება ესეთი ქმედება, ეს არის დაუშვება. დემოკრატია თუ არ უნდა იყოს ყველასთვის დემოკრატია? ადასამაგლიანი.
ეს რა თქმა და ყველა ასმა უნდა იფუნქციონირებს და იმუშაოს. რა მნიშვნელობა აქვს მარილოგული კომისია რაც გადაწყვეტს. აკვეთით ხდება ეს. არ ვიცი ვიგე. ყველა თავის საქმე უნდა აკეთოს ყველამ და მე 9 არხი საქმე არ მაქვს. არ არის საქართველო. თუ დემოკრატიული უფლება უნდა ყოფილიყოს ყველა ტელევიზიის ყველა არხის მუშაობა, რა პრობლემაა? არ უნდა გაიჯიშოს არც ერთი არხი. არ არსებობს. ყველამ უნდა ნახოს თავისი ის არხი, რომელიც მას აინტერესებს, ვისაც არ აინტერესებს გადართოთ. არაფერ პრობლემა არ არის. მე ამაში ვერაფერს ვერ ხედავ. ყველა არხი უნდა მუშაობდეს. არანაირად სამართლიანი არ არის. ხო, უნდა იყოს ყველაფერი, რაც ხდება და მარტო ცალხრივად კი არ უნდა იყოს გაშუქებული. ყველა მხრიდან უნდა იყოს გაშუქებული ჩვენი ცხოვრება. ცუიცი მე 9 არხი არსებობს თუ არა საერთოდ. პოლიტიკური გადაწყვეტილება. ინით რა ეწერა? ეს რა წამს ანუ დაინტერესებულმა პირმა რეგულირებულ კომისიამ რა წამს მოითხოვა სტერეო პლუსმა ეს ხელშეკრულება მას გადასცა. ანუ გამიშო ორი მხარეს გავცნობიო, რა ეხა პირველად მოვისმინე ბატონო ნოტარისკა და გადავამოწმებ სასრა. რადგან ევროპულია ის იმას ანიშნავს, რომ ნაბი ზოლში ჩაიდიოს ფერმის სპექტრი, თუმცა ამჟამად არ უნდა ჯერ ერთი სტანდარტის ცვლილებას მე მჭირდება დამატება. უნდა შეიცვალოს სტანდარტი, შესაბამისად მომხმარებლების აბსოლუტური რაოდენობა ამ სიგნალს ვეღარ მიიღებს თუ შეიცვალა ეს დაშორება ვიდეო და გამოსახულებას ვიდეოს და ხმას შორის. ანუ ტექნოლოგიურად შესაძლებელია 13 ლიცენზიის ფარგლებში სტერეო პლუსმა გაციოს ის მომსახურება, რასაც ქვია რადიოხაზებით მომსახურება, ოღონ უნდა განახორციელოს ეს მომსახურება იმ სტანდარტით და იმ ტექნოლოგიებით, რომ ის არ გადაზარდოს მაუწყებლობის ტრანზიტში, ანუ თავისუფლად მიღებადი არ გახადოს ბოლო მომხმარებლისათვის. სწორად გავიგე თქვენი პასუხი. ანუ თქვენ შეგიძლიათ თამაში. ჩავიცინო? კი ბატონო. ბატონო ნოდარ. ნებისმიერი სტანდარტი, რომელიც არ უნდა ჯერ ერთი სტანდარტის ცვლილებას მე მჭირდება დამატებითი სუბსიდიები და დრო. ეს ორჯერ ორი ოთხია, ხო? მეორე, მე რაც არ უნდა გავაკეთო, გნებავთ DVB-ი, გნებავთ DVB-C, გნებავთ ისოთ შეკითხვას. სატელევიზიო პარკი, რომელიც დღეისათვის გამოდის უკვე და შემოდის. შეძლებს თუ არა მიიღოს ეს სიგნალი, ბატონო ნოდარ? რა ფორმატში? თქვა DVB-C-ში. ამ ციფრულ ფორმატში. ხო. ნუ შესაბამისად, თუ სატელევიზიო მიღები აღჭურვილია ამ ტექნოლოგიით, მიიღებს. მინიმალურად. არა, მეტი აღარ მინდოდა არაფერი. ეს შეკითხვა. ესე იგი, ნებისმიერ შემთხვევაში მომხმარებელი ტელევიზორი, თუ კი ადაპტირებულია ამ სიგნალზე, ის მაინც მიიღებს. სხვა საკითხია, ბევრია თუ ცოტა, მაგრამ ეხლა ისევ დაუბრუნდები ამას. რატომ ხდება ტელევიზიის სიგნალის მიერ, იმიტომ რომ ხოლმე ტელევიზორში უნდა ისმოდეს ის და ტელევიზორში უნდა ხედავდე, რადიო მიმღებით დაჭერა. ეს უბრალოდ გამთხოვა, ხო? ხო ესეა, მეორე არხზე ლაპარაკებით და იმას, რასაც ებრძვით, აღმოფხვრადი არ არის, თქვენ უნდა მიკარნახოთ, როგორ გავაკეთო და თანხდებით, რომ გავაკეთო. რა გითხრათ მე, კაცო? 13 ლიცენზიით გათვალისწინებული სიჩქარეების გამოყენება არ უნდა მოახდინოთ არ ვახის ტრანზიტის. არ ვახზე. გასაგებად ჩამოვაყალიბე მე მგონი რაც უნდა გააკეთოთ და აღნიშნული კმედების განსახორციელებლად ანუ და ტექნიკური საკითხია რამდენი ხანია საჭირო რომ აი ეს კმედობა აკეთოს. საეთერო მასიური ყველასათვის ხელმისაწვდომი საყოფაცხოვრებო მიღები აპარატურით რომ არ ხდებოდეს საეთერო გავრცელება იმ მაუწყებლისა რომელსაც არ აქვს საეთერო მაუწყებლობის ლიცენზია. ტექნიკურად ეს ნიშნავს იმას, რომ ეს სამაუწყებლო გადამცემი, ეს გადამცემი უნდა გაითიშოს. რა უნდა გაითიშოს? გასაგებია, სწორედ აღნიშნო. ეს არის ლიცენზია, ეს არის ერთადერთი ლიცენზია, ლიცენზიას არავინ არ იცის. აბა თუ გადამცემი უნდა გამირთო, რა გათქმა ეს ლიცენზია ვერ გამოიცა. პირველი პუნქტი. მიეცეს გათხრილება შეფასეს სტერეო პლუს ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ საქართველოს კანონის 19-ე მუხლის მეორე პუნქტის ბ-ქვე პუნქტისა და რადიოსიხშირული სპექტრის სარგებლობის 13 ლიცენზიის სალიცენზიო პირობების დარღვევის გამო.
ფინალის მოხრე, რომ ამ რედაქციით ჩამოყალიბდეს გარკვეულის პირველი პრეს კონფერენცია, რომელსაც პირდაპირ ეთერში ვაშუქებდით, უკვე დასასრულს უახლოვდება. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის თავმჯდომარე ზვიად ქორიძე. ზვიად, გამარჯობა. ზვიად, გესმის ჩემი? კარგი, ზვიად ქორიძეს დაუბრუნდებით, ოდნავ მოგვიანებით. მე უკვე მაცნობებენ, რომ ჩემთან ერთად დღეს მუშაობს გოგი ახალკაცი და მაცნობებენ, რომ მას უკვე ყავს პირველი სტუმარი კამპანია შენგეხებას მაგდა პოპიაშვილი. მე სიტყვა სწორედ მათ გადავცემ. მადლობა, გამარჯობა, მაგდა, მოგესალმები. სულ ორი დღის წინ შევხვდით ამ სტუდიაში ერთმანეთს და მაშინ აღალ მატერიებზე მასტკერი, მასტოფერ და რაღაც საინტერესო თემებზე საუბრობდით. ეხლა სულ სხვა პრობლემის წინაშე აღმოჩნდით. დღეს 2 საათამდე მეცხრე არხი შესაძლოა გაითიშოს. ხო, ეს პრობლემა, რაც დღეს მეცხრე არხს უდგას, გამომდინარეობს სწორედ იქიდან, რაც ჩვენ საუბრობდით 2 დღის წინ. მე აბსოლუტურად არ მაინტერესებს სახელმწიფოს დავა ზილფი მიანთან. რა ტექნიკური პრობლემები აქვს მას? და რა შედავებიან სახელმწიფო ჩინოვნიკები ზილფი მიანს. მე მაინტერესებს იქნება თუ არა მეცხრე არხი ეთერში. მე მაინტერესებს მოქალაქეები მიიღებენ თუ არა ამ კომპანიის გადაცემებს და შეძლებენ თუ არა ამის ყურებას. ჩემთვის ეს არის მთავარი. თუმცა თუ რაღაც იურიდიული დარღვევაა მაგდამ. მე ვესაუბრე იურისტებს, რომლებიც გუშინ ესწრებოდნენ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიის ხდომას და მათგან მივიღე მე და ჩემთვის ისინი ძალიან კომპეტენტურები არიან, ინფორმაცია, რომ არაფერი ისეთი არ ხდება და არ გაუკეთებია ზილფი მიანს, რის გამოც მეცხრე არხი უნდა გაეთიშოს ეთერიდან. ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივია ის, რაც ხდება დღეს, ის, რაც ხდებოდა გუშინ, როდესაც სამარშრუტო ტაქსებიდან ამოგლიჯეს და მართლა ამოგლიჯეს რადიოები და მოსახლეობას აბსოლუტურად შეზღუდული აქვს ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა გუშინდლიდან. დღეს ემატებით უკვე თქვენ, ხვალ ვინ იქნება რიგში, არავინ არ იცის. ფაქტია ისიც, რომ მთელი თვე ყველა სამოქალაქო საზოგადოება, საერთაშორისო საზოგადოება, ეგერ 2 დღის წინ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი, ყველა ერთად ვამბობთ, რომ ამ ქვეყანაში პირველი და მთავარი პრობლემა არის მედია თანაფრობა. თუ ჩვენ გვინდა, რომ არჩევნები იყოს ლეგიტიმური, თუ ჩვენ გვინდა, რომ ლეგიტიმაციის ხარისხი ამ არჩევნებმა მიიღოს, პირველი და აუცილებელი, და ამას არ ვამბობთ მხოლოდ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, ამას ამბობენ საერთაშორისო ორგანიზაციები. პირველი და მთავარი არის მედია უზრუნველყოფა, მედია თანაბრობა, რასაც დღეს და გუშინ ხელისუფლება აკეთებს. ეს არის აბსოლუტურად პირუკუკეთება იმ ყველაფრის, რასაც მოითხოვენ მისგან. თუ ხელისუფლებას არ უნდა ამ ყველაფრის გაგება, თუ ხელისუფლება თვლის, რომ ამ მეთოდებით ის ფონს გავა, მიაღწევს არჩევნებამდე, საზოგადოებას დააშინებს, წარმოუდგენელია ამ არჩევნების ლეგიტიმურობაზე საუბარი. არც სამოქალაქო საზოგადოება საქართველოსი და არ მგონია, რომ საერთაშორისო საზოგადოება დათანხმდეს აღიაროს არჩევნების ლეგიტიმურობა იმ მედია პირობებში, რომელიც დღეს არსებობს. ეს არ არის მხოლოდ ამ შემთხვევაში მეცხრე არხის კონკრეტული პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ეს თქვენ გიდგათ. ეს არის პრობლემა, რომელიც საბოლოო ჯამში ეხება ქვეყანას, ქვეყნის მომავალ განვითარებას. დღეს თუ მეცხრე არხს 2 საათზე გათიშავენ, ხვალ თუ ყველა სხვა ტელევიზიას, თავისუფალ ტელევიზიას გულისხმობ, რადიო საშუალებებს შეექმნება ანალოგიური მსგავსი პრობლემები. არჩევნების ლეგიტიმაციის ხარისხი გარწმუნებთ, ჩვენი მხრიდან იქნება ძალიან ეჭქვეშ. მაგრამ ჩვენ საუბრობთ, ვარჩევთ, გვაქვს რაღაც დამოკიდებულება ამის მიმართ, თუმცა ხელისუფლება, როგორც ჩანს, უკვე ტენდენცია არის, ხო, ბოლო თვეების განმავლობაში წნეხი მედიაზე იზრდება. არის ესე რეალურად? კი, არის, ასეა. მე ანუ ისინი არაპირებენ გაჩერებას, როგორც ჩანს, მათთვის არავინ არ არის ავტორიტეტი. რეგიონებზე ეს და თქვენ გახსოვთ ალბათ, ჩვენ ზუსტად 3-ოდე კვირის წინ მაისის დასაწყისში გავაკეთეთ პატარა ანგარიში და 2 თვის განმავლობაში რეგიონული მედიის 20 წარმომადგენელი იყო ფიზიკურად ნაცემი. მას ფიზიკურად ეხებოდნენ პრეზიდენტის ადმინისტრაციის თანამშრომლები, პრეზიდენტის დაცვის თანამშრომლები, მინისტრების დაცვის თანამშრომლები, ყველა ვისაც არ ეზარებოდა. როგორც ჩანს, მე მაშინ სულ ვიძახდი, რომ აი რეგიონები მაინც უფრო დაუცველია, თბილისი მაინც ღია, უფრო რაღაცა ინფორმაცია მიდიმოდის, ადამიანები უფრო მეც იგებენ და ამიტომ. არა, როგორც ჩანს, ნელ-ნელა ეს თბილისზე მოაღწევს, იმიტომ რომ წეღან მე ვისმენდი თქვენთან ეთერში 27 მაისს, მე იქონია თუ არა ამაზე გავლენა. რა თქმა უნდა იქონია.
რა თქმა უნდა, მათ დაინახეს, რომ თბილისი დაკარგულია და დღეს თბილისის წნეხია საჭირო იმისთვის, რომ ბოლომდე არ დაიკარგოს. წნეხი რის საშუალებით, რა თქმა უნდა, ინფორმაცია არ უნდა გავრცელდეს. რა თქმა უნდა, მაქსიმალურად უნდა მოუჭირონ ხელი მედია საშუალებებს, ნებისმიერს და მათ შორის ეგრე გუშინ რადიოებს და დღეს თქვენ, რომ ეს ინფორმაცია იყოს ხელმიუწვდომელი, დაშინდეს საზოგადოება და ინფორმაციული ვაკუუმი რას გიქმნის პირველ შიშს, შიშის განცდას გიქმნის. და აი ამ ყველაფრის ფონზე მიიღონ ის შედეგი, რაც მათ სურთ. ძალიან საინტერესოა, ხვალ გადის ვადა იმ ჩვენი წინადადებების, რომელიც შეტანილია პარლამენტში. ხვალ აქვს პარლამენტს ბოლო ვადა, როდესაც უნდა თქვას, განიხილავს თუ არ განიხილავს იმ საკითხს, რაც ჩვენ დავაყენეთ და იქ უმთავრესი სწორედ მასკერის პრინციპია და უკვე იმდენი ვილაპარაკეთ საზოგადოებამ დაიზეპირა, მე მგონი, რასაც ნიშნავს, ხო? ჩვენ გვაინტერესებს, იქნება თუ არა პასუხი. მაინტერესებს, არსებობს თუ არა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ხელისუფლებაში იქნებიან ადამიანები, რომლებიც ხვდებიან, რასთან გვაქვს საქმე და ხვდებიან, საით შეიძლება ეს წავიდეს. რითი შეიძლება ეს ყველაფერი დამთავრდეს და იმედი მაქვს გარკვეულ ადამიანებს ხელისუფლებაში აქვს საღიგონება შერჩენილი, რომ ის პროცესები, რომელიც ძალიან ცუდი ამბისკენ მიდის, როგორმე შეაჩერონ და ხვალ მაინც გადაწყვეტილება მიიღონ და გვითხრან, რას აპირებენ იმ წინადადებებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ. იმ წინადადებების მიღება ავტომატურად ხსნის ზილფიმიანის პრობლემასაც, მეცხრე არხის პრობლემას, მაესტროს პრობლემასაც, კავკასი ყველა მედია საშუალების პრობლემას, ტელეკომპანიების პრობლემას, რომელსაც აქვს საერთო მაუწყებლობის ლიცენზია. ასე რომ, არც ეროვნული მაუწყებლობის კომისიას და არავის შემდეგ ჩარევა უნდა მიაწოდოს თუ არა ვინმე მეცხრე არხის სიგნალი, აღარ ექნება ამის უფლება. დღეს სამწუხაროდ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია გადაიქცა ერთ დიდ მოგელაძედ, რასაც მოგელაძე აკეთებს პარტიების შემთხვევაში, როცა როგორ უნდა ისე აშანტაჟებს, ისე ბოდიში დაახევს ფულებს. აი ზუსტად იგივესთან გვაქვს დღეს სამწუხაროდ საქმე. დღეს დამსჯელ ორგანოდ გადაიქცა კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია მედიისთვის, იმის ნაცვლად, რომ მან შეასრულა საკუთარი ფუნქცია. მე მინდა გითხოთ მარეგულირებულ კომისიაზე, მე მახსოვს რამდენიმე წლის წინ მათ გააკეთეს კვლევა, გამოკითხვა. რამდენთა ჩემთვის ცნობილია, საქართველოში არსებობს ორი სიხშირე, ჯერ კიდე, რომელიც ესე ვთქვათ, დაკონსერვებულია, მაზე ლიცენზია არ არის გაცემული და არც გამოცხადებული არანაირი ტენდერი თუ აუქციონი თუ რაც ტარდება ხოლმე ამ სიხშირეების განაწილებასთან დაკავშირებით. რამდენიმე წლის წინ ჩატარდა კვლევა, თუ რა სახის ლიცენზიაზე უნდა გაიცეს ეს სიხშირეები და მარეგულირებელმა კომისიამ გამოგვიცხადა, რომ მოსახლეობა საინტერესებს გართობა, ამიტომ მარეგულირებელი კომისია გასცემს მხოლოდ გასართო ფარხებზე ამ ლიცენზიას. ეს გასაგებია, ეხლა თავისთავად ამაში ჩასვლა კვლევამ რააჩვენა, მე არ მინდა სხვა კითხვა მაქვს. როდესაც მასტკერის აცხადებენ ბიზნესში ჩარევათ, ანუ კერძო ბიზნესში ჩარევათ, ლიცენზიის გაცემაზე გადაწყვეტილება უნდა გავართო მე ხალხით, ინფორმაცია მივაწოდო. ეს ხო ჩემი ბიზნეს გადაწყვეტილებაა. თქვენ შეგიძლიათ მირჩიოთ, რომ ხალხს უნდა გართობა. მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, ვალდებულება არ უნდა იყოს. ხო, მე ვიტყვი, რომ კი ბატონო, ხალხს უნდა გართობა, მაგრამ მაცალე. მე გავრისკავ და მივაწოდებ ინფორმაციას. ეს ჩემი რისკია, ჩემი ბიზნესის რისკია. ანუ მივიღეთ, რომ მარეგულირებელი კომისია, ვთქვათ, ბიზნესს ზღუდავს ამ შემთხვევაში და პარლამენტი კიდე ბიზნესის შეზღუდვის საბაბით მასტკერის არ ახორციელებს. უფრო მეცაც გეტყვით, გარდა იმისა, რომ დიახ, ესეც ფაქტია და დადასტურებაა იმისა, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია არის დამსჯელი ორგანო, როგორც უნდა ისე გადაწყვეტს და რასაც უბრძანებენ, ისე გადაწყვეტს ის, ვის მიცეს ლიცენზია, ვის ჩამოართვას, რა ტიპის ლიცენზია გასცეს, საზოგადოების მოთხოვნა რაზეა, გართობაზე, დაშფანდურზე თუ პოლიტიკურ ტოკ-შოუზე, ინფორმაციაზე, რომლითაც ადამიანები შემდგომში გადაწყვეტილებას იღებენ. ეს ცალსახად დადასტურებს მათ ნებას და ეს არის აბსოლუტურად მორჩილის ხელისუფლების. და მეორე, როდესაც ბიზნესში ჩარევაზეა საუბარი, ძალიან მარტივი რამ. თქვენ ალბათ გახსოვთ, როდესაც მიიღეს გადაწყვეტილება და უფას პოლიტიკური რეკლამის ცნება შემოიღეს. რა გამოიწვია? ეს არ არის ბიზნესში ჩარევა? ადგილობრივი მედია საშუალებები, ტელევიზიები აბსოლუტურად უფულოდ დარჩნენ, გაკოტრნენ. კავკასიას არ შეძლიოდა არანაირი თანხას არეკლამო პოლიტიკური რეკლამიდან. რატო გააკეთეს მაშინ ის არ იყო ბიზნესში ჩარევა და მასკერია ბიზნესში ჩარევა? როდესაც რაღაცას ამბობ და ამბობენ თან
ისეთი ექსპერტები, რომლებსაც თითქოს ყველაფერი ესმით, თითქოს ძალიან ისეთი დემოკრატები არიან, რომლებსაც ადამიანის უფლებები, ღირებულებები, დემოკრატიული ღირებულებები გათავისუფლებული აქვს და ისინი მელაპარაკებიან რეალს თურმე მედიაში ჩარევა და მედია ბიზნესშია ჩარევა, მაშინ ამიხსნან ის ადამიანები თავის დროზე, როდესაც უჭერდნენ ხარს უფასო პოლიტიკურ რეკლამას, რომელმაც პრაქტიკულად გააკოტრა რეგიონული ტელევიზიები. იყო თუ არა ის ბიზნესში ჩარევა და რატომ არის დღეს ეს ბიზნესში ჩარევა, ვინმე მამიხსნეს, ეს არ არის ბიზნესში ჩარევა. ყველა ქვეყანაში, ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში, ჩვენ წინა გადაცემაშიც ვისაუბრეთ ამაზე, ეს ვალდებულება არსებობს და ჰილარი კლინტონი, როდესაც აქ იყო ჩამოძანებული და როდესაც მას ეს პრობლემა დაუსვეს, დაზუსტებულით ვიცი ეს ამბავი, მან ძალიან გაიოცა, რას ვლაპარაკობთ, საქართველოში ჯერ კიდევ არ არის მასკერი? და მე რა მოუწიათ ბასაც და ყველა დანარჩენებსაც შეხვედრაზე მყოფებს ახსნა რომ არა იცით რა სამწუხაროდ ჩვენთან არ არის. დიდი მადლობა მაგდა პოპიაშვილი კამპანიაში გეხებას წარმოგვიდგინეთ რომ დღეს და მომავალშიც თქვენ იქნებით ეთერში. მე მიხარ პარლამენტი გაითვალისწინებს თქვენ ჩვენ. ხო და მე იმედი არ მაქვს პარლამენტი გამოგვეხმაურება. ისევ ნათიას უბრუნო სიტყვას ნათიამ. კოგი მადლობა იმის გამო რომ ვერ ვახერხებ ზვიად ქორიძეს ხმა სტუდიიდან მივაწვდინოთ. მალხაშ ჭკადუა ადგილზე გაესაუბრება ჟურნალისტური ეთიკის კარტის თავმჯდომარეს, მათ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში გუშინ გამართული შეხვედრის შესახებ ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე კითხვა დაუსვათ ჟურნალისტ ზვიად ქორიძეს, რომელიც ახლა ჩემს გვერდით იმყოფება. მოგესალმებით ბატონო ზვიად, კიდევ ერთხელ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. თქვენ თუ მოისმინეთ თუნ ახლა გუშინდელი კადრები, შეხვედრის კადრები, რამდენად დასაბუთებული იყო ის გადაწყვეტილება, რაც გამოიწვია? მე გავეცანი იმ ინფორმაციას, რომელიც გავცელდა სააგენტოებით და რა მოსაზრებებიც ჰქონდა კომუნიკაციების კომისიას, როდესაც გუშინ მსჯელობდა ტელეკომპანია მეცხრე არხის ეთერიდან გამორთვის თაობაზე და რა თქმა უნდა რაღაც გარკვეული არგუმენტები სუფთა ტექნოკრატიული ხასიათის შეიძლება მიიღო გაითვალისწინო, მაგრამ როდესაც სასორის მეორე პინაზე დევს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი პრინციპი სიტყვის გამოხატვის თავისუფლებისა და მედიის თავისუფლებისა და რაც შეიძლება უფრო ფართოს არეალში ინფორმაციის გავრცელებისა და მოქალაქეების ინფორმირებულობისა, რა თქმა უნდა კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ სწორედ ამ მიმართულებით უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, მით უმეტეს თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ აი ამ სიგნალის ამ ფორმით გაშვებით ტელეკომპანია მეცხრე არხს ერთი მხრივ არ დაურღვევია პარამეტრები და მეორე მხრივ მას არ შეუქმნია პრობლემა მთლიან სიხშირეთა ბადეში რომელიმე მაუწყებლისთვის პრობლემების. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ კომუნიკაციების კომისიის გადაწყვეტილება გუშინ მაინც პოლიტიკური მუხტით იყო და დამუხტული და ატარებდა პოლიტიკურ შინაარს. მე მიმაჩნია, რომ კომუნიკაციების კომისიამ ეს გადაწყვეტილება უნდა გადასინჯოს და პირიქით იმაზე კი არ იმსჯელოს, როგორ გათიშოს მეცხრე არხი ანძიდან და მოუწოდოს დაუშვათ მისეს ვთქვათ სრული თავისუფლება ალფაკომს, რომ ანძიდან გათიშოს მეცხრე არხი, არამედ ზუსტადაც აი იმ კონკრეტული რეალობიდან, რომელიც შეიქმნა კერძოდ სტერეო პლუსის ტექნიკური მახასიათებლებით მეცხრე არხის ჩართვისა, აი ამის модернизება შეძლოს და ეს ფაქტობრივი მდგომარეობა მიიღოს რეალობა და თქვას, რომ კი ჩვენ გავეცით მეცხრე არხზე სატელიტური მაუწყებლობის ლიცენზია, მაგრამ რა კი აღმოჩნდა ესეთი ტექნიკური საშუალება, ჩვენ მას ვერანაი პრობლემას ვერ შევქმნით. წინამდებარე შემთხვევაში ეს ჩემი პირადი აზრია და მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მოქალაქისაც და მედიის თავისუფლების ხარისხის დაინტერესებული ადამიანებისა, რომ მეცხრე არხის გათიშვა აი იმ ფორმით, როგორცაც იგი დღეს თბილისში მაუწყებლობს, ეს იქნება ძალიან ცუდი პრეცედენტი და კიდევ ერთი შეზღუდვა სიტყვის თავისუფლებისა ქვეყანაში. ამიტომ კომუნიკაციების კომისია დღეს უნდა გამოვიდეს შექმნილი რეალობიდან და მან უნდა თქვას, რომ კი ჩვენ არ მივეცით მეცხრე არხს სიხშირული მაუწყებლობის ლიცენზია, მაგრამ რა კი გამოჩნდა რესურსი სიხშირულ მაუწყებლობაზე გასულიყო მეცხრე არხის სიგნალი, ეს მივიღოთ როგორც ფაქტი და ვიმოქმედოთ უკვე იმის მიხედვით. ეს
უზიათ კიდევ ერთი კითხვა მაქვს. ერთია კომუნიკაციების მარეგულირებული კომისიის გადაწყვეტილება და მეორე არის ის გადაწყვეტილებები, რომელიც მიიღეს საგანგებო მაუწყებლებმა, მათ არ ჩასვეს მეცხრეახი და ასევე სხვა არხები თავიანთ პაკეტში. არა და რამდენიმე დღის წინ თქვენს მიერ გამართულ აქციაზე თქვენ მოითხოვეთ მასკერის პრინციპის დაკანონება ქვეყანაში. მასკერის პრინციპი, რომელიც გულისხმობს ყველა არხის ჩართვას საგანგებო მაუწყებლების მიერ. რამე სიახლე ხომ არ არის სამართლებრივი? რა თქმა უნდა, გუშინ რაც ხდებოდა კომუნიკაციების კომისიაში, ეს არ უკავშირდება არანაირად მასკერის პრინციპს და რა კი მასკერის პრინციპი როგორც საკანონმდებლო ნორმა დღეს არ არსებობს, ანუ კანონი არ ავალდებულებს საკაბელო ოპერატორს რომ ჩართოს ყველა ლიცენზიანტი მაუწყებელი თავის ბადეში და შესთავაზოს მომხმარებელს, ამიტომ კომუნიკაციების კომისია ამაზე ვერ იმსჯელებდა. მაგრამ ეს არის მთავარი თემა დღის წესრიგში, ეს არის თემა, რომელსაც მე, ჩემი კოლეგები, მედია კოალიცია, მედია ადვოკატირების კოალიცია, უზარმაზარი სამოქალაქო მოძრაობა, რომელსაც კი ეშენგეხება, მუდმივად აყენებს დღეს წესრიგში. ეს იყო კალბადონ ჰილარი კლინტონთან შეხვედრის დღეს წესრიგის ერთ-ერთი მთავარი თემა. ეს არის დღეს ევროკავშირის მინისტერიალზე ერთ-ერთი მთავარი თემა და მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ყველამ ერთად საზოგადოებამ, მოქალაქეებმა, მედია საზოგადოების მედია თემის წარმომადგენლებმა ყველამ ერთად უნდა მივაღწიოთ იმას, რომ მასკერისა და მასტოფერის პრინციპი ამოქმედდეს ქვეყანაში. ეს იმას ნიშნავს, რომ მეცხრე არხი დღეს ყველა საკაბელო მაუწყებელმა ჩართოს თავის ბადეში, მაესტრო ჩართოს ყველამ თავის ბადეში და არცეთმა ოპერატორმა, საკაბელო ოპერატორმა არ გამორთოს და უშოთ რუსთავიო ვერ გამორთოს რუსთავიორი და იმედი თუნდაც ამ ტელეკომპანიებს სურდეთ რომ მაგალითად რომელიმე საკაბელო ოპერატორში არ გადიოდეს მათი სიგნალი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. საზოგადოებამ უნდა მიიღოს ყველა ის ლიცენზირებული მაუწყებელი, რომელიც დღეს ქვეყანაში არსებობს. ეს არის ყველაზე დიდი მაჩვენებელი და საუკეთესო მაჩვენებელი ეს იქნება მოქალაქეების ინფორმირებულობის. და ბოლო კითხვა ბატონო ზვიად, განიხილავთ თუ არა მეცხრეართან დაკავშირებულ ამბებს იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც გუშინ ვიხილეთ, ნახეთ გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ თბილისის კორპორატიულ თუ მუნიციპალურ მიკროავტობუსებში აიგზალება რადიოს ხშირების გამოყენება და იქ მხოლოდ ის რეკლამა დატრიალდება, ასე ვთქვათ, რომელიც შეკვეთილია ამ კომპანიისთვის ამა თუ იმ კერძო დამკვეთს. ძალიან უცნაური მოდული გაჩნდა დღეს იმ რიტორიკაში, რომელსაც ხელისუფლება და ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები თავაზობენ საზოგადოებას, რომ თურმე მასკერის პრინციპი ეს არის ჩარევა ბიზნესში, თავისუფალ ბიზნესში, საკაბელო ოპერატორს არ უნდა უთხრა, რომ შენ გაუშვა, მიაწოდო მოქალაქეებს ის სიგნალი, რომელიც არის ლიცენზირებული ქვეყანაში. ახლა გუშინ ახალი ფორმა გამოჩნდა, რომ თურმე თავისუფალ ბიზნესში ვერ ჩაერევი, თუ სამარშრუტო ტაქსებს ამოაცლი რადიოებს და რადიო მიმღებებს და შესაბამისად აუგრძალავ მოქალაქეებს, რომ მიიღონ ინფორმაცია იმ კონკრეტულ დროს, როდესაც ისინი სამარშრუტო ტაქსში იმყოფებია. და ეს ახსნან იმით, რომ მარკეტინგული და ფინანსური ინტერესები ამოძრავებთ და უშოთ აი იმ კომპანიებს. ჩვენ ხომ ახლა არ ვეხებით იმ თემას, ეს რა კომპანიებია, რამდენად კონკურენტული კომპანიებია, როგორ მოიგეს მათ ტენდერი, როგორ შემოვიდნენ ისინი თბილისის საქალაქო ტრანსპორტის ბაზარზე. ამას ჩვენ ახლა არ განვიხილოთ. მე მგონი მაყურებელმა ძალიან კარგად იცის რა ტიპის კორუფციასთან გვაქვს საქმე, როდესაც აი ამ კომპანიებზე ვსაუბრობთ, რომლებიც დღეს ყვითელი სამარშრუტო ტაქსების სახით დადიან ქალაქში. მაგრამ სწორედაც აი ამ კორუფციულმა მექანიზმმა უკარნახა მათ, რომ დღეს ამოიღონ რადიოები, შეზღუდონ მომხმარებელთა უფლებები, რომ მოქალაქეებმა მიიღონ ინფორმაცია, მუსიკა, ток-შოუ რადიოებიდან იმ დროს, როდესაც ისინი იმყოფებია სამარშრუტო ტაქსში. ეს აუცილებლად იმოქმედებს სარეკლამო ბაზარზე, იმიტომ რომ ამ დროს გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, შეიზღუდება სარეკლამო მსმენელი აუდიტორია ჩვენი რადიოების და ეს პირდაპირ წესით აისახება იმ სარეკლამო შემოსავალზე, რომელიც აქვს რადიოებს და ამიტომ ცოტა არ იყოს მაკვირვებს მაგალითად ზოგიერთი რადიოს ხელმძღვანელის კომენტარი, რომელიც მე დღეს დილით წავიკითხე სააგენტოებში, რომ ჩვენ ახლა ვერ აუწევთ წინააღმდეგობას, იმიტომ რომ ეს არის მათი თავისუფალი ბიზნესი და რაც უნდათ ის უნდა გააკეთონ. პირიქით, დღეს მომხმარებლებმაც, რადიო კომპანიებმაც და სარეკლამო დამკვეთებმაც ერთობლივად უნდა მოუწოდონ კომუნიკაციების კომისიას, რომ დღესვე ანუ მაქსიმალურად უახლოს ვადაში დაინიშნოს
კომუნიკაციების კომისიის ხდომა და მოხდეს განხილვა, რამდენად შეიზღუდა მომხმარებელთა უფლებები აი ამ გადაწყვეტილებით ერთი კომპანიისა, რომელსაც აქვს ვალდებულებები თბილისის მერიის წინაშე, იმიტომ რომ მათ მოიგეს სწორედ ტენდერი, მოიგეს ჭყალებში ხარო ამ სიტყვას, მოიგეს ტენდერი ქალაქში სამარშრუტო ტაქსების მართვის. დიდი მადლობა ბატონო ზვიად, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ გვესაუბრებოდა და პირდაპირ ეთერში ჟურნალისტი ზვიად ქორიძე, რომელიც ფიქრობს, რომ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მიერ გუშინ გამოტანილი გადაწყვეტილება აშკარად ატარებდა პოლიტიკურ იერს. მადლობთ მახას ჭკადო, ესაუბრებოდა ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის თავმჯდომარეს. ჩვენ რეკლამაზე გავდივარ და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.